prezidentis administrațiis poziția sa constituțio comisiis da komplektebis cese da umravlisobis pasohi, ratom arapirebs Gheorghi Margoloșuli comisiis mușaobăși monățileobas. Martuli gundis proiectis legitimațias tan dakavșirebit ra shekitvebi aks prezidentis administrațiias da rogoria umravlisobis pasohi Gheorghi Koberidze ki ambobt. Americani senatorebis jgupi Amerikis Sheertebuli Shtatebis saprezidento archevnebshi Rusetis shesazlo rolis gamodziebas moitkhovs. Daikhmara tu ara Kremli Donald Trumps gamarjobashi, ra roli aks Rusets archevnebisas ganxortsilebul kibertavdeshmebshi da rogor aphasebs prezidenti Trumpi senatorebis ganxadebas. Temis detalebi Keti Chokhilis reportashi. Turkheti teraktidan 3 dghis shemdeg 44 gardatsvili, 10 meti dashavebuli da saqovoltao glova kveqanashi. Vin dagegma da moatsqo terakti da rasatsxadebs Turkhetis khelisupleba. Detalebi Lika Alevishvilis reportashi. Am și dobi să-i soțioți dat, ia gata ce mi s-a hotărât, soțioți dat, iți Facebook, urze ce ghidziliat, mă maca, ținți de vorba, soțioți dat, iți jurnalist, teptan, iertă, tris, tavar, temeps, armogit gând. Radom Vershet, Hamda Umravle Soba, da președintis administrația sa Constituție Comisiei, da complete biste se, Radom Ismis, șechit hobby, martoli gundis, mierd, armot genul, proiectând dacă și rebi da echnebătoare, comisia smagali legitimația. Vin mi reps Umravle Sobis, mhar de ceres da opoziție, scotit, vin da i ca web sat, gil sunt dobi și gupși. Ragamut o istina șed gaz cu ecane, dar în abice pstcam, schair suplebat, avdețu se dau sapt hobbies, ca să-ți liere, vă doți o dată și șechit hobbies, avdețu se dau și șrobis, comitetul stamuci de mare, iar sesia și uleu pasuhebs. Საზოგადოებრივი მაუწყებლის ოპერატორი 27 წლის სოფო ბობოხიძე ქუთაისში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვეს. სავარაუდო მიზეზად ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება სახელდება. სოფო საზოგადოებრივ მაუწყებელში ოპერატორად 2013 წლიდან მუშაობდა და არაერთი რეპორტაჟი აქვს მომზადებული 20-30 უსამძიმრებს, სოფოს ოჯახს, მეგობრებს და კოლეგებს. Parlamentul თავმჯდომარის კრიტიკა და პრეზიდენტის ადმინისტრაციის პასუხი არც პრეზიდენტი და არც მისი წარმომადგენლები საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში ჩართვას არაპირებენ. Გიორგი მარგველაშვილი მიიჩნევს, რომ კომისიის შექმნის წესის შესახებ პარლამენტის შეთავაზება შეკითხვებს აჩენს. Უმრავლესობის დეპუტატები პრეზიდენტს იმ იურიდიულ ნორმაზე მიუთითებენ, რომელიც პარლამენტის მიერ საკონსტიტუციო კომისიის შექმნას ეხება. Შესაბამისად, პარლამენტის მიერ შექმნილ კომისიას სწორედ ამ ორგანოს თავმჯდომარემ უნდა უხელმძღვანელოს. Ბოიკოტის გამოცხადების რა მიზეზები დაასახელა პრეზიდენტის ადმინისტრაციის dar პასუხობენ მას კანონმდებლები გიორგი კობერიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში დეტალებთან დაკავშირებით გიორგი მოგესალმები და გისმენთ. Საღამშიდობისა პრეზიდენტი საკონსტიტუციო კომისიაში მონაწილეობაზე უარს ამბობს და ამ კომისიის მიერ შექმნილ კონსტიტუციური კანონპროექტის სახალხო საყოველთაო განხილვის პროცესის დამოუკიდებლად დაწყებას აპირებს. Ამ გადაწყვეტილების მიზეზად პრეზიდენტის ადმინისტრაცია იმას ასახელებს, რომ მათი შეფასებით კომისიის შექმნის შესახებ პარლამენტის შეთავაზება კითხვებს აჩენს. Თუმცა პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან ბოიკოტი საპარლამენტო უმრავლესობის შეფასებით გასაკვირია, რადგან ადმინისტრაცია შეეძლო ორი წარმომადგენლის დანიშნო. Რაც შეეხება კომისიის თანათავმჯდომარედ პრეზიდენტის დასახელებას, უმრავლესობაში ამბობენ, რომ კომისია პარლამენტში იქმნება და ხელმძღვანელიც გასული წლების მსგავსად ამჯერადაც პარლამენტის თავმჯდომარეა. საქართველოს პარლამენტის მხრიდან შემოთავაზებული წინადადება საკონსტიტუციო კომისიის შექმნის წესის შესახებ ფიქრობთ არაერთ კითხვის ნიშანს აჩენს. წარმოდგენილი დადგენილების პროექტი ცალსახად მოკლებულია პოლიტიკურ ნდობას და პოლიტიკურ ლეგიტიმაციას. აქ მეტი აქცენტია ერთპიროვნულ და ერთპარტიული გადაწყვეტილების მიღებას. საქართველოს პრეზიდენტი და პრეზიდენტის წარმომადგენლები თავს შეიკავებენ საკონსტიტუციო კომისიაში მონაწილეობის მიღებისაგან. პრეზიდენტი პირველ რიგში უნდა იყოს კონსტიტუციის დაცვის გარანტი, მაშინ როდესაც ცენტრი მსჯელობებისა კომისიის ფორმატში უნდა იყოს საქართველოს პარლამენტში და ესაც ეს მოხდა. Როგორც მინიმუმ რბილად რო ვთქვათ, გაკვირვებას იწვევს პრეზიდენტის ადმინისტრაციის გადაწყვეტილება მონაწილეობა არ მიიღოს ამ კომისიის საქმიანობაში. ვერავინ გამცემს პასუხს, რა შეიცვლებოდა პრეზიდენტის თანათავმჯდომარეობის შემთხვევაში, მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათ ჰქონდათ საშუალება პრეზიდენტის ადმინისტრაციას გულისხმობ, ორი წარმომადგენლის მეშვეობით, არა ერთი, ორი წარმომადგენლის მეშვეობით მონაწილეობა მიიღოთ ამ კომისიის მუშაობაში.
Prezidentul administrației Caromat Gilevișe Paseba, Srom Comisii, Șekmi Șesheb Gadac Potileba, Ert Partiuli, Hedvit Mires, Parlamentul Stavždo Mariara Corectul Admiečnevs, Irakli Kobachidze, Imi Juridiul Normem Zesa Obrops, Romelic Comisia și Prezidentul administrației Caromat Gilevișe Charta Situalistineps. Საქართველოს პარლამენტის დადგენილება ითვალისწინებს პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელთა მუშაობას საკონსტიტუციო კომისიაში ამ ფორმატში. Რაც შეეხება საკონსტიტუციო კომისიის ეგრესოდებულ ლეგიტიმაციას, ეს სიტყვა საერთოდ რა კავშირშია საკონსტიტუციო კომისიასთან, მე საერთოდ არ მესმის. Რაც შეეხება ამ ეგრესოდებულ ლეგიტიმაციას, ამ კუთხით არანაირი პრობლემა არ შეიქმნება. Ეს იყო არამარტო არასწორი, არამედ არაკორექტული შეფასება. პრეზიდენტის ადმინისტრაციის მოხელეებმა უნდა იცოდნენ, რისი თქმის უფლება აქვთ მათ. Ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რასაც პრეზიდენტის ადმინისტრაცია საკონსტიტუციო კომისიის შექმნისთანავე არ დაეთანხმა, კომისიის წამყვან პოზიციებს ეხებოდა. Გიორგი მარგველაშვილმა პარლამენტს შესთავაზა კომისია პრეზიდენტის, პრემიერის და პარლამენტის თავმჯდომარის თანათავმჯდომარეობით შექმნილიყო. Ოპოზიცია ფიქრობს, რომ აუცილებელია კომისიაში ყველა მხარის ჩართვა და კომისიის თანათავმჯდომარეობა თვითმიზანი არ უნდა იყოს. Არ უნდა იყოს პროცესი დაძაბული, თვითმიზანი არ უნდა იყოს თანათავმჯდომარე გახდები თუ არ გახდები თანათავმჯდომარე. Უნდა მონაწილეობდეს პრეზიდენტის ადმინისტრაცია, რაც ითქვა, რომ იმონაწილეობს და ძალიან მნიშვნელოვანია მესამე სექტორი, იმიტომ რომ საქმე ეხება კონსტიტუციის ცვლილებას. Მუდმივად ხდება რაღაცნაირად დაკრინების მცდელობა ამ ინსტიტუტის, კარგი იქნებოდა. Შეიძლება ამის ფორმალური საფუძველი არსებობს, რომ არი ეთქოს, მაგრამ კარგი იქნებოდა ერთობლივად განხორციელებული იყოს საკონსტიტუციო კომისიის საქმიანობა. Არც პრეზიდენტს, არც ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებს არ ქონიათ წამყვანი როლი. Ყოველთვის იყო საქართველოს პარლამენტი წამყვანი ფუნქციის მატარებელი, სწორედ იმიტომ, რომ ეს არის მთავარი საკანონმდებლო ორგანო და შესაბამისად სრულიად ბუნებრივი არის, რომ აქ ხდებოდეს მთავარი ცვლილებების შემუშავება. Ამიტომ არანაირად ეს არ ნიშნავს არც ერთი სახელმწიფო უწყების მნიშვნელობის დაკნინებას. Წინა საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ შექმნილ კომისიას ხელმძღვანელობდა ბატონი დავით უსუფაშვილი და არავინ სხვა. Მას ახლა ხელმძღვანელებს მისი შემცვლელი, ბატონი ირაკლი კობახიძე და ამაში ვერაფერს განსაკუთრებულს ვერ ხედავ. Პირიქით მე ამას მივესალმები, რადგან ბატონი ირაკლი არის მართლაც ძალიან დიდი პროფესიონალი, სწორედ საკონსტიტუციო სამართლის. Საკონსტიტუციო კომისიის საკითხი და თემები, რომელზეც ამ კომისიამ უნდა იმუშაოს, პარლამენტის თავმჯდომარის და არასამთავრობო ორგანიზაციების შეხვედრაზე განიხილეს. Საარჩევნო სისტემა, ეს ის ძირითადი საკითხია, რაზეც არასამთავრობოებმა უმრავლესობის დეპუტატებს მუშაობის დაწყებისკენ მოუწოდეს. Ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. Რა თქმა უნდა, ნაკლებად მნიშვნელოვანია თვითონ რა დაერქმეოდა კონკრეტულ თანამდებობას და რა სტატუსით იქნებოდა ეს კონკრეტული ჯგუფი წარმოდგენილი, ან პიროვნება წარმოდგენილი. Მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა იყოს ჩართული. Მნიშვნელოვანია უკვე დავაკვირდეთ თვითონ პროცესებს, რომელიც განვითარდება ამ კომისიის მუშაობის პერიოდში. Შეხვედრაზე პარლამენტის თავმჯდომარემ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს უთხრა, რომ მესამე სექტორი კომისიაში აქტიურად იქნება ჩართული. Რაც შეეხება კომისიის დაკომპლექტებას, ჯერ მხოლოდ თავმჯდომარის ვინაობაა ცნობილი. კომისიის შემადგენლობა სრულად წლის ბოლომდე გაირკვევა. Madlova Gheorghe Koberidze gvertvaboda pirdapir etershi. Ndobis jgupis dakomplektebas parlamentis avaraudot momaval kviras moakherkhebs. Tavdatsvis komitetis tavmjdomare tsevrobis kandidatta tsardgnas drovlad moitkhovs, rata jgupma mushaobis datsqeba tslis bolomde shetslos. Ndobis jgupi aghmasrulebeli khelisuflebis organoebis spetsialuri programebisa da saidumlo sakmianobis abiujeto kontrolis miznit ikmdeba. Sakitkhi sensitivorobidan gamomdinare politikuri spektri da aseve mesame sektori tanxmdeba rom jgupshi sazgadoebis magali ndobis mkone pirovnebebi pir ები უნდა შევიდნენ და შერჩევის პროცესმაც შეკითხების გარეშე უნდა ჩაიაროს. Ვის ექნება წვდომა საიდუმლო ინფორმაციაზე? Ვინ შეიძლება გახდეს პარლამენტის ნდობის ჯგუფის წევრი? Მიშა ფეიქრიშვილი საუბრებს პირდაპირ ეთერში. Მიშა, მოგესალმები და გისმენთ. Diac domnul Gupis Cevreps m-a uțevit să te informații și să aibă plobne informații, să romelic partea sa zgodă bistui sta hurulia, ma ce-o listau dat și sa ministru sa idum loșe scritu ebita, is informația romelic romelic sa scrișem tchova și șeic nebe do stripi sa idum lo. Am droi stui parlamentis Cevrebis hod ori Cevri și sa aibă informația ce nobilitu mi șeic nebe i osun dobis Cevri, sa aris ba vicespeakeri Irma Inașuri de Naționalul Mozrobi Cevri, Cevri Iraclia Besadze, ma ori pe partii am ghiat ganat schadarom, sa rotese nicnebi ați ardgenilni, a nișul Gupși candidate.
ebat, ცვლილებების მიხედვით, მათი არჩევა პარლამენტს აღარ მოუწევს, შესაბამისად, ისინი რაც კანდიდატებად იქნებიან წარდგენილი პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან პარლამენტი ამ ინფორმაციას უბრალოდ ცნობად მიიღებს. Დღეს ოპოზიციის წარმომადგენლები საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ გარკვეული კითხვის ნიშნები ჩნდება კონკრეტულ კანდიდატებთან დაკავშირებით, მათ პრეტენზიები ხელისუფლების მისამართით აქვთ, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებს ჯერჯერობით ოფიციალურად კანდიდატები არ დაუსახელებიათ. Zatvar, შემისწავლოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა და ისედაც შესწავლილი მქავარ, თამაში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ შეისწავლონ ასევე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების კონტაქტები, მათი გადაადგილება, კონტაქტები რუსეთთან სხვათა შორის და მერე გაირკვევა ვინ არის რუსეთის აგენტი და ვინ არ არის რუსეთის აგენტი. Მე ბოკერიასაც გულისხმობ პირველ რიგში, მე არ გამიყიდია ჩემი სატელევიზიო პროექტი, არ მიმიყიდია გაზპრომისთვის. Ირმა ინაშვილის ბიოგრაფია და ჩემი კონტაქტები მივესალმები შეისწავლოს ვისაც უნდა, როგორც უნდა, როცა უნდა. Ადამიანები, რომლებიც სავარაუდოდ შეიძლება წარდგენილი იყვნენ ამ დობის ჯგუფში, მე მგონია რომ არ იმსახურებენ ნდობა საზოგადოების. ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა იქნება ირაკლებისაც წარდგენილი და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ გამჭვირვალე იყოს მუშაობა თავდაცვის სამინისტროსი და რეალურად არსებობდეს პარლამენტის მხრიდან ზედამხედველობა და განსაკუთრებით უმცირესობის მხრიდან. Sergi Gabanadze-ის მიერ გასაკეთებულ ამ განცხადებას საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებმა შეურაცხყოფელი უწოდეს, როგორც მართველი გუნდის წევრები აღნიშნავენ, მათ ჯერჯერობით ოფიციალურად კანდიდატების შესახებ არ უსაუბრიათ და გუნდის შიგნით მიმდინარეობს ჯერ კიდევ კონსულტაციები, თუმცა წინასწარ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან მსგავსი ტიპის განცხადებები მხოლოდ პოლიტიკურ სპეკულაციას ემსახურება. Ჩვენი ინფორმაციით არ არის გამორიცხული, რომ მართველი გუნდის მხრიდან ნდობის ჯგუფში დასახელდეს ერთ-ერთ კანდიდატად ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე. Დღეს ამის შესახებ ჟურნალისტებს Am საკითხს ჩვენ გვაქვს მსჯელობა, უმრავლესობას აქვს თავისი კვოტა, მაჟორიტარებს აქვს თავისი კვოტა, ამაზე გრძელდება მსჯელობა და მსჯელობის საფუძველზე უახლოეს დღეებში ჩვენ უკვე გვეყოლება კონკრეტული კანდიდატები წარმოდგენილი. Მეორე ცერტი, თუ საუბრობთ ზოგადად ნდობაზე და კვალიფიკაციაზე, მე ურჩე უმცირესობას, რომ საკუთარ რიგებს თვალი გადააყენო. Საკუთარ პოლიტიკურ იდეოლოგიას გადააბლონ თავი და თვალი და მე გველაპარაკონ თუნდაც დემოკრატიაზე და რაიმე პრინციპებზე. Ასე რომ ასეთ შეურაცხყოფილ განცხადებებს მოყვება ადეკვატური პასუხიც. Თითოეული დეპუტატი, რომელსაც აქვს საიდუმლოებაზე დაშვება, ის გადის ჩვეულებრივად სანდოობისა და საიმედოების პროცედურას, რომელიც არის სტანდარტული მსოფლიოში ყველგან და ჩვენი კანონმდებლობით ასე არის განსაზღვრული და აქ არავინ არაპირებს რაღაცა დამატებით პიროვნების შესწავლას. Ეს ამ პროცედურას გავივლით ყველა და შესაბამისად პროცედურის დასრულების შემდგომ პარლამენტის ცნობად მიეწვება ინფორმაცია ნდობის ჯგუფის დაკომპლექტების შესახებ. ჩემთან დაკავშირებით მე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ კონსტატაციები მიდის, მაგრამ არ არის აუცილებელი ფრაქციის ხელმძღვანელი იყოს, საუბარია რომ უნდა იყოს უმრავლესობიდან ასევე უნდა იყოს მაჟორიტარი, პირადად მე ვიქნები თუ არა, ამას გაიგებთ რამდენიმე დღეში, მაინდამაინც გითხრათ დიდი სურვილი არ გამომიტყოს, რომ მაინდამაინც მე ვიყო. Ნდობის ჯგუფის წევრების სანდოობის აუცილებლობაზე საუბრობენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც, რომლებიც აღნიშნავენ, რომ აღნიშნულ ჯგუფში წარმოდგენილი უნდა იყვნენ ისეთი დეპუტატები, რომლებიც საზოგადოების საკმაოდ მაღალი ნდობით სარგებლობენ, არ მათი წარსული ავტობებს გარკვეული კითხვის ნიშნებს, შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ პროცესმა გამჭვირვალედ ჩაიაროს. Ნდობის ჯგუფი არის ის მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ გაერთიანება საქართველოს პარლამენტში, რომელსაც აქვს წვდომა ჩვენთვის საქართველოს უშიშროებისთვის და უსაფრთხოებისთვის ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციაზე, იმ ინფორმაციაზე, რომელსაც აგროვებს და რომელიც კონცენტრირდება სუსში და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში და თავდაცვაში. შესაბამისად ამ ჯგუფს აქვს ძალიან დიდი მანდატი, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა ამ ჯგუფში უნდა იყვნენ ის ადამიანები, რომლის წარსულთან დაკავშირებითაც არანაირი კითხვის ნიშნები არ არსებობს. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შერჩევის პროცესი ნდობას აღვივებდეს საზოგადოებაში და მაქსიმალურად უნდა იყოს უზრუნველყოფილი იმ შემადგენლობის ჩართვა ნდობის ჯგუფში, რომლებსაც დაშვება ექნება სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან სენსიტიურ ინფორმაციაზე და არ უნდა გაჩნდეს აქ შეგრძნებები, ეჭვები და კითხვის ნიშნები, რომ შეიძლება არასათანადო პირები მოხვდნენ ამ ჯგუფში.
Dobiți grup parlamentii sau dați de ușiș robis comitetii sau mărgi domarii, dacă sesia șului în Helmut Van Lebs, trebuie să oreți sesia șului în parlamentii spui uros, cum a zis moi, trova politicului grupe piscandrom, cantitate pe oficial, urat acei slăbă trola, tehnet armat, gândi din martorii gundi sau rau tot kmiris polos, arat gen, stram de nime candidat, candidate pe șorii sihne bia na sebe parlamentii, majoritari deputate bia ner terti, ceea ce robit misiunea na oba ucnobia, sau rau tot agnișul sa gintan dacă și de pe tuke sa polo consultație, mama va cura și de la srul de badan, dobiți grupi mușa obas, celis polom de daicaps. Mădloba, Mișa Peikrișul, Gertrude Boda, Pirda Pireterši. Cakala Kosa Samartlo Šikišuidi, noiembrie, Sakmezi, Sasamartlo Ganhilo Grzeldeba. Procese acției zdarbe, Vise Zdashave, Bulebi Dagitha, Sasamartlo Šuneba, Mise Sahalho Damcoli, Saparatisim, Žami Delmet, Hanam Šromulmet, Romulmet, Vasil Magla Perizis, Eril Zeisa, Obrazerili, Otch Noiembrie, Šinegan Sakmeta, Imdroindeli, Ministris, Vivane Mirabišulis, Mirča Darebul, Tatpir Seheba, Sadec, Sauba reacții, Zdashli Sakit Hsei, Omocmis Ganska, Debit, Mtschetam Tianetis, Mašindeli, Gubernatoris, Zerili, Itargnede Saefta. Organizația Bzga da examinat. Umdemnul procesului ianuarie ca imarteba sakmeze brali saagașul, smerabișul, sadeișul, kezelașul, sada ugulava saktu zartgenili. Urita șuitris noiembrie, Baton Masozarma, Nabdulat Kadmomca satargnat, Baton Vasil Maglaperidzis mier ședgenili documenti. Esiho nu mă vit rodi, ce ne baxareba, imis și sahep, tu rogori sa mobilizație, tat peri, rocat are bule, baton Ivan Merabișul Ismir, guvernator Eptan. An baton a sozar ma mitharom esari sa strapuța targune documente, da, tan amixnarom esari competențialuri, maleve mitharom. Pereclunțită, Peter Semnepska a ținută. Cum asta mă vreau să mi-a ținut? Mă gândi mi-a ținut, da. Hitaru mi-vedi, este ce i-i cu formiane, vei să nihbiane, vei da. Ti otri tu hutica cigamu, ora i se roas, ma ganu miri, ați imat utcuia tara, pere, pita, da, mi-a ținut sema, da. Hitze. Da, da, veți, da, gasi scrie ne vulvi gavi. Sam hidro forma e cu da, e sa hezeru și nie. Ai ce n-ai avut? Ai ce n-ai avut, e troi, ura, sa e geti, sigura. Sa hi aruciam, dar ce. David Sindelian este de paia de cardava, sunt clolo, bisac meze morghi, sa sa marlo schodoma ga imarta, sa sa marlo procese, da, sus mharit, bolo, moc me daigit, ha tresve bral de bul roman, șama tava, da, ket hoa cigeg me bude tumca, șama tava procese, iar ga moc hada de sa sa marlo sopicial urigan, hada bit mi marta romlis mi heduitec, bis mi marta ca ne buli brali u sapu zularat, cancerelis mi hedui David Sindelian este de paia de cardava, sunt clolo, bis dros, er ce mthoa și gal și im ope bude meure, ce mthoa și tpili și bitis de acarzalvaze. Ce mthoa și sa marlo schodoma sa cmestan, da, ca și rebit tot hmet de kembers ca imarteba, sa dați procurat. Desconectat cu acest armat, cum s-a făcut în autonomiei Republicii Scudis Opilupros. Roman Shamatamas, procuratura Hașis, s-a trezit cu meurneobis, Rangeris, David Sindelian, s-a de samhadro contradazorvis, Hanam Shromis, Bada Kardavastuis, Ukananot, Tavi Suplebis, Ahuetas, da, da, mam zime bulgare moi bașe, bat ganzrahim kulaluba se dave. Procuratura Brazilei și Rulia Ducanot, Oliveris, Cindelez, Cardeva, Sucreluși. La ce trebuie? Tabia spus, tu s-a declarat asta la țările ciudate, dar nu știu, sunt vreo simptom. Tot vreo de la Gustuta, nu e o cuve, prin cuve, cu diapaza de teritoriu, zic, care sunt care sunt la Ioși, tot s-a gustat de care sunt la Ioși, prin cuve, cu diapaza de teritoriu, tu s-a declarat asta la țările ciudate, dar nu știu, sunt vreo simptom. Uite, ce îmi spune tot ce am dat, da, s-a plăcut, prin cuve, cu diapaza de teritoriu, trebuie să dați șcară, dacă ești ca bolul moțume. Hatuna Cicarava, Roma Sac Konda, Erterti Boluk, Aușiri Satele, Ponok, Aușiri Konda, Tatu Cindelian, Tanan, Orietas, Vatlis, Teksume, Dagustos, Mașina, Deges, Adamiani, Gaucinarda, Robots, Mașina, Bogdan, Am Kalbetonis, Electronul Posta, Tatu Alierda, Kamodzie Bismie, Magrami Graime. Erili, Andraimi, analogiul Zahis, informația, Nanahi Arik. Așa trebuie să fie, și cu distanța și omul Bismier, Segnebulat, mis el postează dacă te vrei să te mimoțezi. Mi s-a spus, da, îți spune bine, tot ce-ți costă o scală.
Miuțuș tuare rusesc rolul Americii Ștetebului State bisa președintul arcenepsi Donald Trump izgamar jobis. Tuise Americii Ștetebului State bisertim tavarishe kitva. Centralul i-a dat zoro samsahoris mirgamu cu acnebuli angarișis șemdeg Americii senatore bisciupma. Cine s-a arcenu campanii sezgan horțile bulic ibertav de scumă bisgamu dzieba moitva. Donald Trump este tuiske informația titkos Kremlis gamar jobesida. Kremlis gamar jobesida e hmara sesatilua. Temis detalii bicheti ciohelis reportaj. Gavlenianii democrati de republicali senatore bisciupii Americii Ștetebului Ștetebis orientează oxmezlis arcionepsi rusetii șesă zlorolis gamuție basitxos. Arcionepsi rusetii șarevi șesă xe polțnovăbi ola Americali sătui sagangașo undaigos. Natkuamia senatore bisganțxa de bași romusat John McCain, Lindsey Graham, Jack Reed da Charles Schumer ia țaren xels. Gamuție ba undaigos detaluri da operateuri. Unda kondes cofdoma ola masali sadmi. Le bisganmalo bași cueni metokebi atxobdenen kiber tavdasmeps Americii Ștetebului Ștetebis economicur da სამხედრო ინფრასტრუქტურაზე. Იპარავდნენ ჩვენს ინტელექტუალურ საკუთრებას. Ახლა მათ სამიზნეს ჩვენი დემოკრატიული ინსტიტუტები წარმოადგენენ. არჩევნებში რუსეთის ჩარევის შესახებ ბოლო ცნობები ყველა ამერიკელისთვის საგანგაშო უნდა იყოს. Americii Ștetebul Ștetebși განხორციელებული კიბერ თავდასხმების გამოძიება მოითხოვა მოქმედმა პრეზიდენტმა ბარაკ ობამამაც. Prezidentul Sadazorov s-a însăhurat de avala, surul în ceis salon, ce însă prezidentul Arcevnu Tandakav și Rebuli s-a zianuc iberactiv obebi. Van Moitovarum, Angari și Misi Vadis, Amuțul Ruam de Țarudginu. Tavat Arceul prezident Donald Trump, Arcevnu și Misi Gamarciu Bastan Rusetis, ca și Rișe Zaheb, informația s-a sățios de UAS Rosuț Odeps. Trump m-a media și am ținut obis gavțeleba și democrate videa de nașaua. Misi Tkmit Democratul Partia Stilops, Arcevnu și Tavis în marți Hirogor Mega Amartlos. Ce mi-a zis s-a sățilua? Mi-a mis Harbigera, Picropes Tavis. Smartleba. Este cu Didi Gamarjueba. Ma țarmodgene arăt Windgas hackerul i-a dat să mă bisucan. Ruseti, cine tu tu vin meshua? Democrate m-am cognis politic și istoria și cvalaze Didi Marskigan în țades. Americii Ștetebul Ștetebși arcenepsi rusetii șesadlo čarevis informaciis ponze Donald Trump Americii Ștetebul Ștetebși sahamtsipo mdivnis tanamdebobaze naftop kompania Exxon Mobil-is khamdghonels ganikhilos Rex Tillersoni rusetan dakavshirebuli piria masa da Vladimir Putin shori sakmiani kavshirebis arsebobas adastureps Kremlis press mdivanits 2013 cels Tillersons Vladimir Putinisagan megobrobis ordenits aks miqebuli Apetkebe Istanbul și de urmă de otri gardați lui Turcă și Glova Gamuț Hadebuli Beșicta și stadion în Mumhtar Terakte sim scorpta rau de nubă urmă de otram de Gaizar, de Kalakis Center și Mumhtar Apetkebe ze pasuhism gebluba curt, tadaj gupebam curtistan este avi suplebis, coreb mai romeori Apetkeba. Ertiți utis intervali tahlum de bare parc și mohta, licali și ligiam bot de talebs. Turcăci teractis ședegat dagupuleps globen Istanbulis măsăhleuba apetkebebis ședegat gardați lui leps patius miagebs. Arabi s-au sumcrevo bisupleba, pativ smiu agept gardat suileps, ceun solidaroba suchadep dașave bulta, cum opt terorisms. Teractii dan mesa metris gardat sulta raudenuba ormut staut han de gaizerta. Sashin Elit a avut asma mohta gardat sultarit cu ormut staut han de gaizerta, maciori sarian rogorț, pșidobiani mokala kebi, a sebe polițielebi. Astăzi, meti de șaue buli s-au adunat cu poepșia ca de oanile, dar ce le-bi turcătis prezident Mamoina Hula. Chem șul șuri mohtat avisareși, sahet de șaue buli a custa pehiț, magramad lobag metrom mis soț halia da gonzia, peuri poliție lia da drili. Teracte pasuhism gebluba curt, ta daj gupebam curtistani stavi suplebis coreb maiho, daj gupebis ganshadebit apetkebebit uitum clolma mepzoleb magana horțieles, turcătis prezident ma ministr ta cabinet imomhtaridan male veșegriba. Ჩვენ ვერ შეგვაშინებენ და ტერორიზმთან ბრძოლას კვლავ გავაგრძელებთ. ჩვენმა ხალხმა არ უნდა იფიქროს, რომ ბრძოლას შეუწყვეთ. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ და ტერორისტების წინააღმდეგ ვიბრძოლებთ. Teractis șemdec turcăci maștăburi antiteroristului operația mimdinareob. Samartal damțolebi masobriva dacaueben procurtului democratiului partiei Săureps. Turcului medii informațit partiis astroametit Săuria dacaueburi romlepsăți terorismis propaganda și adanășauleben. At decembrie s-a năgmuni mancana sa pe burtă clubul Beşiktaşi stadiontan. Beşiktaşi bursa sporis matchis da srulebidan da ahlobit 2 saati shemdeg apetkda. Meori apetkeba erti tsutis intervali tahlom de bare parkshi ganxorcilda. Kurtta dajgupebam Kurdistanis tavisuplebis korebma Ankarashi martshi da Stambulshi ki ivnishi ganxorcilebul tavdasxmebze tsaiqo pasuxis mgebloba. Akhla reklama reklamis shemdeg tkuen nakhavt.
პროდუქტების უნებლობაზე კონტროლი მკაცრდება. Რა ითვალისწინებს არსებული რეგულაცია და პურ პროდუქტების წარმოება რეალიზაციისას დაცულია თუ არა კანონი. Რა მდგომარეობაა ბაზარზე და რა შედეგზეა გათვლილი კონტროლის გამკაცრება. Წარმოებლების, მოქალაქეების, ექსპერტებისა და სურსათის უნებლობის სამსახურის შეფასებები მაკალაშხიას რეპორტაჟში. Თბილისის განვითარების ფონდის პროექტიდან არიყალას სრული რეაბილიტაცია. Რა ეტაპებს მოიცავს ახალი თბილისის ფარგლებში მიმდინარე პროექტი და დაიბრუნებს თუ არა ნარიყალა პირველ სახეს. Რათან ხაა გამოყოფილი აღდგენითი სამუშაოებისთვის და როდის დასრულდება მეოთხე საუკუნის ციხესიმაგრის აღდგენა. Გენოცით მაშული კი ამბობთ. 20-30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. Პურ პროდუქტებზე რეგულაციების კონტროლი მკაცრდება. Სურსეთის ეროვნული სააგენტო პროდუქციის ეტიკეტირების წესის დაცვაზე სახელმწიფო კონტროლის გამკაცრებას იწყებს. Რა ითვალისწინებს არსებული რეგულაცია და რა მონაცემები უნდა იყოს მითითებული ეტიკეტზე, როგორ აფასებენ კონტროლის გამკაცრებას მწარმოებელი კომპანიები და როგორია საზოგადოების პოზიცია? Ნახეთ მაკალაშხიას რეპორტაჟი. Uris გამოცხობის დრო წარმოებელი კომპანიის საკონტაქტო ინფორმაცია, ვარგისიანობის ვადა, ინფორმაცია ინგრედიენტებსა და საკვები დანამატების შესახებ. Ეს ის მონაცემებია, რაც გასაყიდად გამოტანილ პროდუქციას ეტიკეტად უნდა დაერთოს. Სურსათის ეროვნული სააგენტო პურის უვნებლობასა და ეტიკეტის წესის დაცვაზე სახელმწიფო კონტროლს ააქტიურებს. Ну, ყველაზე ძირთად სურსათის დასახელება ამ შემთხვევაში პური და მის დასახელება წარმოებელია უცილებლად. Მისი შემადგენლობა და შემადგენლობა უნდა იყოს ინგრედიენტების მასის კლების მიხედვით, ანუ საკვები დანამატი იქნება თუ ნებისმიერი სხვა ინგრედიენტი, რომ უნდა იყოს მითითებული, ასე კვებითი ღირებულება, ენერგეტიკული ღირებულება და ასე შემდეგ. Პურ პროდუქტებზე ეტიკეტირების გამკაცრებას დადებითად ხდება პურის მწარმოებელი კომპანიების ნაწილიც. Ipclis მთავარი ტექნოლოგი ამბობს, რომ კონტროლის გამკაცრება აუცილებელია, თუმცა ყველა მწარმოებელზე ის თანაბრად უნდა განხორციელდეს. Კონტროლის გამკაცრების იდეა მოსწონს პურ პროდუქტების ასოციაციის თავმჯდომარესაც. მახას დოლიძე ამბობს, რომ ხშირ შემთხვევაში პროდუქტზე მითითებული მონაცემები რეალობას არ შეესაბამება. ეტიკეტზე წერენ, თქვა, იქ ჭვავია, ზოგან წერენ, რომ საფუარის გარეშეა, ზოგან წერენ, რომ ნოლია შაქარი და ასე შემდეგ. გაჩნდა ეტიკეტები, რომლებიც პრაქტიკულად არ შეესაბამება ყვისება იმას, რაცაც წარმოადგენს თვითონ პროდუქცია. Და ეს იწვევს გარკვეულ მომხმარებლის, ასე ვთქვათ, დაბნეულობას. ყველა კომპანია, პატარა კომპანია, რომელიც თუნდაც 10 ფურს აცხობს, იმ კომპანიასაც უნდა ქონდეს ინფორმაცია მითითებული, თუ რა გამოიყენა მან ამ პურის წარმოებისთვის. Რა ეს შეიძლება იყოს შეფუთვაზე, კერძო ჩვენ შემთხვევაში, ან თუ პური შეფუთვის გარეშე იყიდება, მაშინ აუცილებლად სადმე დახლზე უნდა განთავსებული იყოს ინფორმაცია. მომხმარებელს აქვს უფლება იცოდეს, რა სახის პროდუქტს ყიდულობს. ასეთია ეთერ სარჯველაძის მოსაზრება. კვების პროდუქტების ექსპერტი ამბობს, რომ ამ ხრემ ქვეყანაში რთული მდგომარეობაა. ეთერ სარჯველაძე მიიჩნევს, რომ კონტროლის გამკაცრება აუცილებელია, რათა პურ პროდუქტების მწარმოებელმა კომპანიებმა მომხმარებლის სრული ინფორმირება მოახდინონ. სასურსათო პროდუქტებიდან საქართველოში დღეს ყველაზე მოხმარებადი პროდუქტი არის პური. Და თქვენ წარმოიდგინეთ, ესეთი გართულებული ეკოლოგიურ ფონზე ადამიანები ჭამენ და არ იციან რას ჭამენ. ნებისმიერ პროდუქტს, რომელსაც ჩვენ ვაწერთ, რომ ის შეიცავს ამ ნივთიერებას, უნდა შეიცავდეს. Და თუ არ შეიცავს ამ ნივთიერებას, ისიც უნდა ეწეროს, რომ არ შეიცავს. პურ პროდუქტებზე კონტროლის გამკაცრებას დადებითად აფასებს საზოგადოების ნაწილიც. აუცილებელია, იმიტომ რომ დაცული ვიქნებით, ვის მიმართოთ გვეცოდინება. Sad მოვითხოვოთ ჩვენი უფლებები. Უნდა იყოს ეტიკეტი მითითებული ვადასთან დაკავშირებითაც და აი შემადგენლობასთან დაკავშირებითაც. საჭიროა რომ ქონდეს ეტიკეტი და ვიცოდეთ როგორი შემადგენლობა აქვს ამ თუ იმ პროდუქტს. ჭავის პური საწერია, ჭავის პური და ჭავის საქართველოში არ შემოდის. Absolutorat soria tuki gamkatsdeba shemozmeba qela ferze marto purze ki ara sursatis eronuli saagento pur produktebis biznes operatorebis inspektirebas dokumentur shemozmebasa da monitorings qovelzliura dakhortsielebs 2015-2016 tslis monatsemebit 219 kompaniya shemozmda akedan etiketirebis dargvevistvis 19 matkani dajarimda თბილისის მომავალი წლის ბიუჯეტი 801 მილიონ 302 000 ლარი იქნება. მერიამ საკრებულოს ფინანსური დოკუმენტის ჩასწორებული ვარიანტი გადაუგზავნა. ბიუჯეტის ახალი პროექტით ადმინისტრაციული ხარჯი 22 მილიონი ლარით მცირდება. საკრებულოს კომისიებში დოკუმენტის განხილვა ხვალიდან დაიწყება, რის შემდეგაც ბიუჯეტს კენჭს უყრიან. Რა შენიშვნები აქვს ოპოზიციას და რას პასუხობს საკრებულოს უმრავლესობა უმცირესობის ბრალდებებს? ნიკა მუკბანიანი, გოჩა მერაბიშვილი დეტალებით.
socialuri mimartuleba, satransporto infrastructura, ganatleba, avarii shenoba nagebulobis, restavratsia da ekologia. Es is ziritadi mimartulebebia, razes dedakalakis biudzhetshi qvelaze meti tankhaa gamoqopili. Tbilisis mtavari finansuri dokumentis redaktirebuli varianti meriam gansakhivelad kalakis sakrebuls gadaugzamna. Kalak Tbilisis 2017 წლის ბიუჯეტი ჯამში 801.302.000 ლარია. Აქედან სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისთვის 159 მილიონია გამოყოფილი. 24 მილიონით ფინანსდება ავარიული შენობა ნაგებობების აღდგენა რესტავრაცია. Დედაქალაქის ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის თბილისის მთავრობა 71 მილიონ ლარზე მეტის დახარჯვას გეგმავს. Განათლება 108 მილიონით ფინანსდება, საიდანაც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების ხელშეწყობას 94 მილიონი ლარი დაეთმობა. Ჯანდაცვისა და სოციალური მიმართულებით ნარმანიას უწყება მომავალ წელს 178 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს, საიდანაც კომუნალური ვაუჩერებისთვის 12 მილიონი ლარია გამოყოფილი. Tbilisis 2017 წლის ბიუჯეტი 2016 წელთან შედარებით 46 მილიონი ლარით ნაკლებია და 801 მილიონს შეადგენს. Საკრებულოს ოპოზიცია მიიჩნევს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტი თბილისელების პრობლემებს ვერ მოაგვარებს და შესაბამისად დოკუმენტს მხარს არ დაუჭერენ. Შემცირებული ბიუჯეტით უკმაყოფილებას გამოთქვამენ საკრებულოს ფრაქცია დედაქალაქის წევრებიც. Ძინცაბაძის აზრით, ინფლაციის ფონზე ბიუჯეტის შემცირება მიუღებელია. 857 მილიონი იყო და ცოტა მეტი და ხდება 801 მილიონი ლარი. Თუ ამას საერთოდ დოლარებში გადავიყვანთ კურსის გათვალისწინებით, ავით ნარმანიას რა ბიუჯეტიც დახვდა 2014 წელს, იმასთან შედარებითაც კი ბევრად ნაკლებია, 150 მილიონი აშშ დოლარი. შესაბამისად ეს არის ბიუჯეტი, რომელთაც კიდე უფრო ნაკლები პრობლემის მოგვარებას შეძლებს ავით ნარმანიას. Უმთავრესი შენიშვნა ეხება იმას, რომ როგორც წინა წლებში ჩვენ ვერც ახალ ბიუჯეტში ვერ ვხედავთ იმ ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობის გეგმას, რომელიც უნდა კონდეს აუცილებლად მერიას, იმიტომ რომ ნომერ პირველი პრობლემა ჩვენი თანამოქალაქეების არის ის, რომ მათ არ აქვთ სამუშაო ადგილები. Საკრებულოს უმრავლესობაში ოპოზიციის შენიშვნებს ბიუჯეტის შემცირებასთან დაკავშირებით უსაფუძვლოდ მიიჩნევენ. ჯაბა სამუშიას განცხადებით, 2016 წლის ბიუჯეტს ნაშთის სახით 35 მილიონ ლარზე მეტი დაემატა და ის მიმდინარე წელსაც იგივე სელოდება. ადმინისტრაციული ხარჯი კი წინა წელთან შედარებით 22 მილიონი ლარით მცირდება. Მთელი რიგ მიმართულებით ბიუჯეტი გაზრდილია, ეს გაზრდა მოხერხდა იმის ხარჯზე, რომ 10%-ით შემცირდა წარმომადგენლობითი ხარჯები და მთლიანობაში 2016 წლის ბიუჯეტს თუ შეუდარებთ ჩვენ 2017 წლის ბიუჯეტს, თქვა და წარმომადგენლობითი ხარჯების ასე ვთქვათ შეპირისპირებას გავაკეთებთ, დაახლოებით განსხვავება ჩვენ გვაქვს 22 მილიონ 300 000. ყველა პრიორიტეტი და ყველა საჭიროება, რომელიც გააჩნია თბილისელ მოსახლეობას, არის აბსოლუტურად დაცული და ყველა პრიორიტეტულ მიმართულებაში ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ზრდა. მე მინდა გამოვეხმაურო ჩვენი ოპონენტების ბრალდებებს, რომ დღევანდელი მათი განცხადებები, რომელიც მოიცავდა შენერ ტერმინოლოგიას, რაც უკავშირდება მილიონ ყვავილს, ოცნებისმიერ ავტობუსებს, ეს ნიშნავს იმას, რომ მათ არსებითი შენიშვნები 2017 წლის ბიუჯეტთან არ აქვს და ეს არის პოლიტიკური სპეკულაციები გაკეთებული განცხადებები. Დედაქალაქის საკრებულოს თბილისის მთავარი ფინანსური დოკუმენტის დასამტკიცებლად ვადა 31 დეკემბრამდე აქვს. Თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ქვესადგურის მარნეული 500-ის მშენებლობა დასრულებულია. ოფიციალურ ცერემონიას პრემიერ-მინისტრსა და ენერგეტიკის მინისტრთან ერთად საქართველოში, თურქეთის ელჩი და აზიის განვითარების ბანკის წარმომადგენელი ესწრებოდნენ. Ახალი ქვესადგური რეგიონალური ელექტროგადამცემების გაუმჯობესების პროექტის ფარგლებში აშენდა. Ამავე პროექტის ფარგლებში უკვე დასრულდა 220 კილოვატიანი ქვესადგური ხორგის რეაბილიტაცია, ჩაუტარდა ასევე ქვესადგურ ქსანსა და მენს. პროექტი აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა და მისმაღი რეგულებამ 50 მილიონი დოლარი შეადგინა. პრემიერ-მინისტრის შეფასებით ქვესადგურ მარნეული 500 საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. ეს ქვესადგური იქნება უმნიშვნელოვანესი შენამატი ქვეყნის ენერგო სისტემისთვის. 50 მილიონიანი რეგიონალური ელექტროგადაცემის გაუმჯობესების პროექტის ნაწილი გახლავთ ეს პროექტი და გახლავთ საქართველოს მთავრობის 10-წლიანი ელექტროგადაცემის განვითარების სისტემის სტრატეგიული გეგმის ნაწილი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. მე მჯერა ის, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად, ძალიან მალე შევძლებთ ელექტროენერგიის თვალსაზრისით ვიყოთ დამოუკიდებლები, არ ვიყოთ დამოუკიდებული ჩვენს მეზობელ ქვეყნებზე. მეტით, ჩვენ შევძლებთ იმდენ ელექტროენერგიის წარმოებას დავაკმაყოფილოთ შიდა ბაზარი და ასევე მოახერხოთ მისი გატანა, ექსპორტი ჩვენს მეზობელ
Aziz Garmitarebis Banki Sahelit Minda Gitratrom Chemtus Didi Patimiet Quentin Ertat Quesat Guris Garsnis Ceremonia Shimonazileoba. E Sakartolos Electrogadam Semixelistus, Aseve Aziz Garmitarebis Banki Seda, Sakartolos Mosahleobis Mtaurobis Tanam Shomlobis Mishnelovani Shenamatia, Ratamosahleoba Miros Uketesimum Sahureba, Marneulis Quesat Guri Ganavitarebs Caucasis Region, Sakartolos Energo Resource Bitwatropas. Sakartolos Mtauroba Premier Minister Gurikashulis Qualificuri Hemzganelobit Ukegma Zalian ambițiuri infrastructurul proiectebs, რომლებიც შემდეგ 4 წელიწადში განხორციელდება. Ჩვენ არა მხოლოდ დიდად ვაფასებთ ამას, არამედ მზადვართ ყოველ მხრივ მხარდაჭერა გაგიწიოთ ამ წამოწყებებში, როგორც სახელისუფლებო, ისე კორპორატიულ დონეზე. Stichia Imerici Ramdenime Drian Matsuiman, problema și ocupna Imeritis Ramdenime Municipalități, dait Borasat Horabeli Sahlebi Mosahleba Dahmare Basithaus, Ramd Gomareoba Imerici Daras Gegmos at Glubri Vihili Suplebe, nahet reportași. Adresit poreba, pe la ferida, ca și da, usa adresit Gomareoba, Ramdenita, trebuie să ai dați și vodi sa. Datborili საცხოვრებელი სახლები და ეზოები, დახოცილი შინაური ფრინველი. Სამდღიანი გადაუღებელი წვიმის შედეგად, სამტრედიის მუნიციპალიტეტი და სოფელი ბაში მთლიანად დატბორილია. Მოსახლეობა ამბობს, რომ მსგავსი პრობლემა თითქმის ყოველ წელიწადს აქვთ, რადგან ადიდებული მდინარე რიონი კალაპოტიდან გადმოდის, მოუწესრიგებელი სანიაღვრე სისტემა კი წვიმის წყალს ვერ ატარებს. გაჭედილია ყველაფერი, წყალი არ მიდის არაფერი არა. Კაფელიც არ ეხოთ. Საკოლები ეგრ ბოგაში ყავს დავწნოთ. Rodisa a ikneba da raper ara vici me. Vershev divari kad. Ori dre same dre svimi shedegat vidvorebit. Qovel dre qovel ori same dre gatsvimaze aseti dgomareoba. Ari zan gausaslebs dgomareoba. Aranairi sashveli ar ari aravisgan. Saerto tapirebebi bevria da 20 tslis ganavrobashi arapeli ar ketseba. Analogiuri მდგომარეობა ქალაქ სამტრედიაშიც, სადაც წყალსაცრეტი არხებიდან გადმოსული წყალი საცხოვრებელი სახლების პირველ სართულზე შევიდა. Მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. Წყალი ეს მერამდენეჯერაა შემოსული. Საერთოდ გაფუჭებულია ყველაფერი ჩვენთან და თხოვნა გვექნება, რომ ჯებირი აი ღელე გადმოდის. Აი ეს ღელე გადმოდის საცხა სიდაბლეს ნახულობს და გადმოდის იქიდან. Ამ ჯებირის გაკეთებას თხოვლობ და ვეხვეწებით ვისაც ევალება ეს მდგომარეობა. Ყოველი ძლიერი წვიმის დროს შემოგდის პადულებში წყალი. Გვიფუჭდება ავეჯი. Ცხოველები მყავს იმათგანაც წყალია შესული, ქათმები დაგვეხჭო და ყველაფერი და ძალიან გთხოვთ რომ მდინარეს გაუკეთოთ ჯებირი, რომ ძლიერი წვიმის დროს ჩვენ დაცული ვიყოთ. Სოფელ ბაში არსებულ მდგომარეობა სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგებელი ადგილზე გაეცნო. Ამბობს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება არსებული ბიუჯეტით პრობლემის მოგვარებას ვერ შეძლებს. ამიტომ დახმარებას ცენტრალურ ხელისუფლებას თხოვენ. Ლიანათ მუნიციპალიტეტის მასშტაბით დაახლოებით 30 კილომეტრზე მეტრი არხი გავიყვანეთ და კალაპოტებიც გავწვინეთ, მაგრამ ეთქობა საკმარისი არა. Ჩვენ დონეზე ამისი გადაწყვეტა შეუძლებელი არის, მაგრამ აუცილებლად ჩავაყენებ მთავრობას საქმის კურსში და სხვათა შორის გესი არის ვალდებული იქ თავის დროზეც იყო და ეხლაც არის ვალდებული გააფართოვოს ეს არხი, რომელიც საწრეტი არხი არის და თუ ეს გააფართოვდება ალბათ უფრო საშუალს მოგცემს. სამტრედიის მუნიციპალიტეტის გარდა სტიქია ბაღდათისა და თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფლებსაც შეეხო. 15 დეკემბრიდან 9 იანვრამდე პირადობის მოწმობა უფასოდ, ბიომეტრიული პასპორტი კი 50%-იანი ფასდაკლებით გაიცემა. განცხადება იუსტიციის მინისტრმა თეა წოლუკიანმა გააკეთა და მოსახლეობას საახალწლო აქციის ფარგლებში დოკუმენტების მოწესრიგებისკენ მოუწოდა. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით, აქციის განმავლობაში იუსტიციის სახლები გაძლიერებულ რეჟიმში იმუშავებენ. მომსახურების მიღება კი მოქალაქეებს თბილისის, ქუთაისისა და ბათუმის იუსტიციის სახლებში ყოველდღე შაბათ-კვირის ჩათვლით შეეძლებათ. გადავწყვიტეთ, რომ საახალწლოდ გამოაცხადოთ ჩვენი მოქალაქეებისათვის აქცია, რომლებისთვისაც პირადობის მოწმობა იქნება 15 დეკემბრიდან 9 იანვრამდე უფასო, ხოლო ბიომეტრიული პასპორტი კი შესაძლებელი იქნება ავიღოთ 100 ლარის ნაცვლად 50 ლარად. ყველას მოგიწოდებთ, რომ 15-დან რაიანრამდე ისარგებლოთ ამ აქციით. ამ პერიოდის განმავლობაში იუსტიციის სახლის ყველა ფილიალი იმუშავებს სრული დატვირთვით. ასევე აღსანიშნავია, რომ თბილისის, ქუთაისის და ბათუმის ფილიალები იმუშავებს შაბათსაც და კვირასაც და მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ამ აქციის ფარგლებში განაცხადები გააკეთონ შაბათსაც და კვირასაც თბილისში, ქუთაისში და ბათუმში.
Naricalas Cihe Harecho, Epșiat, Pilisis, Deda Cihe, Conservația, Reabilitație, Samușa, Obidaic, cu proiectul Ramdenime, Etapiani, Akupirol, Rikshi, Cihe, Simagris, Akmusavlet, Kedlis, Gama, Grebiti, Samușa, Obimim, Dinare, Obs, proiectul Smehedui, Naricalas, Sruli, Reabilitația, Ramdenime, Celsmoicev, Sta, Conservația, Stanir, Tad Garkovlic, Ertile, Bisahat, Gena, Restaurația, Sacculis, Mops, Voic, Oba, Satrenajos, Sistema de Turiste, Bistus, Infrastructura, Skidev, Rasitualistin, Eps, Naricalas, Cihe, Reabilitația, Nahat, Genu, Sikmașulis, Eda, Arčil, Važikașulis, Reportaši. Za guiravita shemova, tselni munze da dgebian. Aim tselni, ert-erti mtseli, aiam nishi iqo, tumeti ara, qedav eseti ubia, tagovani, da sakmaot sigrme konda amas. Ai ekamde es sigrme esi chamodioda. Arhitektor restauratori Dariel Kiparoidze Narikalas tsikhis konservatsiis niuansebs gviziarebs. Meutxe saukuneshi ashenebuli tsegli areertkhil dazianda ganadgurda da kvlava aghtka. Ამდენად ამ კედლებს სხვადასხვა არქიტექტურული ფენები გააჩნია. მათი ნაწილი დღემდეა შემორჩენილი, ნაწილი კი განადგურდა. ახლა შემორჩენილის შენარჩუნება და განადგურებულის აღდგენა უნდა მოხდეს. ხშირად რესტავრაციაში იყენებენ მეორადი გამოყენების საგურს. ეს არის ფალსიფიკაცია, მაპატიონ, სადაც გამოყენებულია ეს მეორადი. Sadat dadep ragatsas ახალს, არა ახალ მასალას, ის უნდა იყოს ახალი და განსხვავებული ორიგინალისაგან. Სწორედ აი ამ ხერხით შევინარჩუნებ ჩვენ autenticurobas. Zvelia darceba, tumc zlier dazianebuli, magram darces zveli. Mis shemdeg romelis zlier daziane, upro metad dazianebuli. Ai madgeze akhali. Ai akhla, ai madgelas ara, sulet akhali aguri da akhali tsqoba unda chadges. Agdgeba garkveuli kutxe, tsibo da zveli da akhali yarsebebs tanadre ertmentis gverdit. Narikalas tsikhes ziritadat konservatsiuli samushaoebi chautardeba. Rați mas nișnaus rom, Tbilisi-s dedațihe gamagrdeba da ngrevas shetsqvets. Es umtavresi samushaoa, romelsats reabilitatsia ithvalistsinebs. Tumtsa mnishnelovania sva detali. Centraluri karipchis galavantan, ert-erti kedelburgis aghdgenats moxteba. Dedațihis sva natsilebisgan ganskhovebit arsebobs fotodokumentatsia, romelzets dakurvebitats shesadzlebeli gaxteba. Amadgilis avtenturobis datsvit aghdgena. Amitom tels tsikheshi es ertad-erti tsertili ikneba romelsats konservatsiastan ertad restauratsiats chautardeba. Sva natsilebi ki kholod gamagrdeba. Sul ekhla khas chven miwakliet Ermakovis fotoze elements romelits mis aghdgenis sashualebas izleva. Es gakhlavt konguris elementi. A es gakhlavt ai konguris elementi. Chveni eklesiis gherdze rom Burgia, soret ai burgis elementi gahlav. Aris licheni, ai șehedet, licheni aris, șemde licheni, șemde gari da sahlebuli havsi, șemde gari balahovani cenare da sahlebuli da, șemde gari chem cenare biugă da sahlebuli. Licheni, havsi, da hebis pesubi, isparazit im cenare biarum lebit, kirdugabis im tavarim teria. Narikalas tsikhe iseverogorc faktobrivat qvelaskva kartuli tsegli, mtlianat kvit da agurit aris nashenebi da kirit shedugabebuli. Ხშირად ფესვები იმდენად ღრმად არის ჩასული, რომ მათი მთლიანად ამოღება შეუძლებელია. Ამასთან მათი ზემოდან გადაბელვაც არ არის რეკომენდირებული. ამიტომ უპირველეს ყოვლისა სარეველა მცენარეების ქიმიური შეწამულა მოხდა, რადგან მათ ზრდა აღარ განაგრძო. ასევე შეისწავლეს კონკრეტულად რა სახის კირდუღაბის რეცეპტით არის ნაშენები ნარიყალას ციხე. Ხდება ერთი ერთზე, ანუ ერთი წილი კირი, ერთი წილი ქვიშა, ხდება ერთი ორზე, ერთი სამზე, ერთი ოთხზე, ერთი ექვსზე ხდება. იმის მიხედვით, თუ რა ადგილზეა ეს. Არის დუღაბის წყობა, არის ნალესობა, ლესვა თუ რა, ამის მიხედვით. ამიტომ ჩვენ მთლიანად სრულ რეცეპტს ვაძლევთ, შენებელს ვაძლევთ სრულ რეცეპტს. Როგორ უნდა რამდენი უნდა აიღოს კირი, რამდენი უნდა შეურიოს შემავსებელი და როგორ უნდა მომზადდეს. კირდუღაბთან ერთად ასევე მნიშვნელოვანია ის ქვა და აგური, რომლითაც ძეგლის ნაწილების რესტავრაცია განხორციელდება. ქვას ნიჩბისიდან ჩამოიტანენ, ხოლო დაახლოებით 120,000 ერთეულ აგურს დასავლეთ საქართველოში ძველი ტექნოლოგიების შესაბამისად დაამზადებენ. გამზადებულია უკვე დაახლოებით 40,000 ცალი აგური. ეს შემოტანილი არის ნაწილი თბილისში და ნაწილი ამ დღეებში შემოვა. თან გამოცდილი აგური არის, ეს უკვე მრავალ ტაძარზე, მრავალ ისტორიულ ძეგლზე არის ნახმარი, მათ შორის რაბატზე იხმარეს 2008-2009 წლებში.
Da, gămăm din ar achidan, ținut şeguzelia, esaguri, thamad vikhmarot. Proiectul ramdeni meetap ianie da samidan otxt slamdia gadanat zilebuli. Amjamat proiectis pirveli natzili xortzial de barat tixe simagris, aghmusavlet galavnis konservatsias gulismops. Ama veetapze meotse saukunis bolos kustarula dagebuli es nagebobat daingreva, da mis natsulat ordoniani axali satrapezu ashendeba. Esikneba ur sartuliani. Care pasadi masivuri xizgan mozgobili, aivne bida, sakmaut kargat gaketebuli. Chota mimsgavsebulia Darejanis sasakhleze, romelic akidan chans da, ase rom chota siakhloves are, ikidan ari agebuli beur ragatsebi. Shemdgom etapebze konservatsiastan ertad Nariqalaze arkeologiuri gatkhrebits chatarteba. Amadgilze bolos mzgavsi samushaoebi 60-an tslebshi ganxortsielda, tumtsa mashin tsikhis mkholod mtsire natsili moitsva. Arkeologiuri gatkhrebisa da rehabilitatsiis dasrulebastan ertad ki turistebistvis infrastrukturats moetsqoba. Am etapze upriani ar ikneboda dagveqo infrastrukturis moetsqobit, vinaidan is bilikebi turistuli sadats gadis da unda gaiaros. Pirvel rikshi aris Ura trebuie să-mi sacsevi, ca să-mi agrebeli, care garcolul să-mi șevi, ca să-mi arebeli, dar pirul și acaris. Cichi sunt interese, bine, și îmi dec, rasecrulia, mi-i turistul la tine, zidul lobis, hriu să-mi șevi, ca să-mi arebeli. Pirul e etapis gansa horțiele blat, sacsrebi ca la chis biugeti, dan gamo ineha. Este da, hlobi, cuvida si ata si lari da ceva. Tumca, erter timp te avari problema rața, reabilitații și de gadunda gada igras, e sadrena jos sistemis moțhoba. Ucă sau cu nebiat cu imis sclizgan cihisc edlebi sistemati urad svelia. Am denat proiectis autorebs imediactrom, am reabilitațit te da cihe si soțhlis ahaleras daiz eps. Ahla reclama reclamă și de Girakli Sesiașului upasu hepsi, ce înșechit hops da gălădet. Ratom vrește-te, am dat umbrele sub bada președintis administrația sa Constituție Comisiei de Complexe Bisese. Ratom ismișechit, hobi martuali gundis mirți armut genul proiect, dacă aș fi rebit, da, ne bătoare Comisia smahali legitimația. Vin mi-e reps umbrele sub ismahar de ceres de opoziție scotit, vin da, ca web sa atkil sunt opiști cupși. Oțiot da, tișechit, hobs. Tabdeți se da ușiș robis comitetis tam judomare, Irak mi sesia șolui pasohebs. Oțiotidati pirda prietărși brunde, baratom vârșe, tanhăm da umravle soba, da președintis administrația sa Constituție Comisiei da complexe bisese, ratom dar ce așa hobi martuali gundis mirți armut genil proiect în dacă și rebit. Da, e knebătoare, comisia smahali legitimația, vin mi reps umravle sobis mharde ceres de opoziție scotit, vin da e ca web sa atgil sunt dobiș gupși. Ragamuț o obistina șed gaz, cu ecale de rana, bijeb zgam scheli suplebat, havda tu sa da usap trobis gazat zliere, blod, oțiotidati șechit hobs, havda tu sa da ușiș robis comitetis tam judomare, rekli sesia șuliu. Pasuhebs batonu Irakli mogesalmobit zalien didi matloba rom maga imdeni kitkva chamatvaro tan iseti shinarsis ro kidev upro meti met shekitkhvaze zalien didi imedi maqs rom movastre pasuhis miqebas dges sakonstitutsio komisiastan dakavshirebit gamtsovda dapirispireba prezidentis administratsiasa da parlament choris da sakartvelos prezidentis armadgenlebis sheizreba etkos rom tavs sheikaveben aem sakonstitutsio komisiashi monetsilobisgan da isini shekmnian alternativ konstitutsiuri tsulobe să coboltau să calco ganchilvas, am tipis format. S-a interesat proces rugurșia paseb, dar am dinet martebuli andra risc factor epșeițaus, samu mavlo, rugurșii zruba ca nu-i tardes, maule nebi, ori alternativului comisii s-ar se bobispiro bepși. Ismet. Maga, simarsleți ghetui, ce mi-e emoția zgad mocțem, roța prezidentul administrației Schenzone, ligamul, uite, da, asetigan schadeba, gargeta, absolut gargeta. Rugurigan schadeba. Mașina gamiște, ghetui, rato. Pirueli, David Scotichidan rom, a priori apelireba imaze rom, cartulii odstemba, tavi sa constituie umrole sub scamui, renepsi, misatui strom, constituție și mistui, svitro politicul, ca sa argebul slujbe, ca na horțelebs, a priori amaze gatula, tu cășeți tomaris, ca sa cu trebuie să șeți tomar, tu ki amaze apelireps, vin meda, varaud obstrom, șeleba, isa se mohtes, dar tu amaze. Am varaus prezidenti gamutkos. Es nishnas ro prezidenti aris ara kveqnis prezidenti, aramet mas aqs ragatsa opozitsiuri nisha. Me gamikvirda metits tken tu daakvirdit zogadat chemi ert-erti ase tvkat specialobit erti periodi mushaobdi enis politikase. Da qela administratsiis prezidentis administratsiis qela tsnobili tanamshromeli vins și dat gwesa ureba holme teleekranebidan khmarob sitqvas chven chven gadavtsqvitet dresats am tekstit
გაგვაცნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ეს გადაწყვეტილება. Მე რეკალონ ნანა დოლიძესაც უსმინე და ჩვენ თვლით და ჩვენ ვინ არის ეს ჩვენ ვერ გავიქე. Მე ვიცი ვინ არის გიორგი მარგველაშვილი, ის არის საქართველოს პრეზიდენტი. Ის არის საქართველოს პრეზიდენტის ინსტიტუტის სიმბოლო. Ის აირჩა ქართულმა ხალხმა. Ეს ჩვენ ვინ არის ვერ გავიქე. Თუ ჩვენ ავირჩეთ არა პრეზიდენტი არამედ რაც პოლიტიკური ორგანო, რომელიც ჩამოყალიბებულია პრეზიდენტის ადმინისტრაციად, მაშინ ესეც უნდა გავიკოთ. იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ჩვეულებრივი ჩინოვნიკები, რომლებიც არიან დაქირავებული ისევე როგორც ჩემი კომიტეტის აპარატი მაგალითად. ამიტომ ამ ტერმინოლოგიით საუბარი პირველ რიგში სწორედ ახდენს პრეზიდენტის ინსტიტუტის დისკრედიტაციას. Თუ ჩვენ საქმე გვაქვს ბატონი გიორგი მარგველაშვილის საქართველოს პრეზიდენტის გადაწყვეტილებასთან, მაშინ ადმინისტრაცია უნდა საუბრობდეს, რომ ბატონმა პრეზიდენტმა გადაწყვიტა, რომ მონაწილეობა არ მიიღოს. Და არა ისე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ორი წარმომადგენელი ცოტაა და გვეცოტავება და იქ რატო სტატუსი არ აქვს და ასე შემდეგ. ეს არ ვიცი, მართლა გაუცებული დარჩი. ძინო მუშაობენ ერთ კუთხეში. თავარი რაც არის, მაგრამ შინ არ შაურმავდეთ და ფორმებზე მე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვთანხმდებით, რომ კონსტიტუცია საჭიროებს, არის ძალიან ბევრი ხარვიზი და საჭიროებს ცვლილებებს, ამაზე ყველა ვთანხმდებით. კეთახმებოდ ამაში. ა საინტერესოა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი აბესაძემ გააკეთა განცხადება, რომ ჩვენ კომისია ჩვენ არ დავთმობთ, ჩვენ კომისიაში მივიღეთ მონაწილეობას, რომ წინააღმდეგობა გაუწიოთ. აი პათოსი ნახეთ რა. ნაციონალური მოძრაობა მოდის კომისიაში და წინააღმდეგობა გაწიოს. პრეზიდენტი, რომელსაც მაღალი პასუხისგებლობა აქვს, ნეიტრალური უნდა იყოს და მაქსიმალურად ორიენტირებული უნდა იყოს, რომ ქვეყანას ჰქონდეს კარგი კონსტიტუცია, იმიტომ რომ ის არის კონსტიტუციის გარანტი. Ერთი ამბობს რომ მე წინააღმდეგობა უნდა გავუწიო, მეორე ამბობს რომ მე მონაწილეობას არ მივიღებ. Და მაშინ როცა ჩვენი საერთო ინტერესია რომ ქონდეს კარგი კონსტიტუცია, ცუდ რამეს ხო არ ვითხოვთ. ამაზე ვთანხმდებით რომ ცუდია და გვინდა რომ კარგი გახდეს. იმის ნაცვლად რომ არ ვიცი ოპოზიციამ თქვას რომ ჩვენ გვინდა აი ესეთი ცვლილებები განვახორციელოთ რომ ქვეყანა გამტკიცდეს, გაძლიერდეს, პრეზიდენტმა რომ თქვას რომ ჩემთვის ფორმას არ აქვს მნიშვნელობა, მე საერთ არ ვიქნები, მაგრამ მაქსიმალურად ჩავერთვები რომ ამ კონსტიტუციის ფარგლებში ქვეყანას მეტი გარანტია, მეტი საფუძველი. ლეგიტიმაციის პრობლემა იქნება თუ არა, რა დავარქვა ყველაფერს. საინტერესო ამას იქიდან გამომდინარე გეკითხებით, რომ ადმინისტრაციის წარმომადგენლები მიანიშნებენ, რომ პრეზიდენტის ჩართულობით ექნებოდა ამ კომისიის გაცილებით მაღალი ლეგიტიმაცია. მაგრამ თქვენს მე თქვენს ნაციონალური მოძრაობის ადმინისტრაციის წარმომადგენლები არიან ამ კუოზე. მე პრეზიდენტის აზრი მაინტერესებს. მე არ მაინტერესებს რიგი ჩინოვნიკი რას ფიქრობს იქ. მე მაინტერესებს პრეზიდენტის პოზიცია. ახმოვანებენ, ახმოვანებს მისი ადმინისტრაცია და სწორედ ის ფრაზები და ის პოზიცია მინდა გადმოგცე და შემდეგ უკვე შეფასება გააკეთოთ. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, ეს სერგი კაპანაძემ მას თირამ თქვა, რომ თუ პრეზიდენტის მაქსიმალურად არ იქნება ჩართული საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში, კომისიის ლეგიტიმაცია შესაძლოა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. პირველი, კარგია რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. იმიტომ რომ აბსოლუტურად გაუგებარია, მე გითხარით, რომ აპრიორი რისკებს თვლის პრეზიდენტი და ამბობს, რომ ჯერ ბავშვი არ დაბადებულა და უკვე არ ვიცი ნაბადი წლის გადასხმაზეა საუბარი. პრეზიდენტი აპრიორი ამბობს, რომ არა ესენი ცუცხლებებს განახორციელებენ. თუ ცუცხლებებს განახორციელებ და ამის რისკს ხედავს, პირიქით მაქსიმალურად უნდა ჩაერთოს პრეზიდენტი, რომელიც არის კონსტიტუციის გარანტი და რომლის ინტერესებში უნდა შედიოს, რომ ქვეყანას კარგი კონსტიტუცია ქონდეს. ამ გამიჯნით აი თქვენი კითხვა რომ ლეგიტიმაციის საკითხი ვარ დადგება. არა, ლეგიტიმაციის საკითხი სამართლებრივად ვერ დადგება, იმიტომ რომ პარლამენტმა უნდა შეიტანოს ცვლილებები კონსტიტუციაში. მაგრამ ეს კითხვა რომ გაგიჩნდათ, დიახ, აქ არა სამართლებრივად რა თქმა უნდა პრეზიდენტის არ მონაწილეობა არ არის ლამაზი და გაუგებარია. არ ვიცი, მე ფიქრობდი აი თქო ჩვენი პარტნიორი ქვეყნები რას იფიქრებენ? რატო არ მონაწილეობს პრეზიდენტი? რამე დააშავა უმრავლესობამ? რამე ისეთი ცვლილება შეიტანა? ან ამზადებს? ასეთი შედარებით არ არის. პირდაპირ კითხავთ, როგორ ფიქრობთ პრეზიდენტის ინტერესი? მაგრამ დავასრულებს თუ შეიძლება რომ რაღაც ლოგიკურ ჯაჭვებს მივიღოთ. ის შეიძლება დრო ძალიან ცოტა. აქ ზუსტად მანდ არის რომ თუ კი რაღაც რისკი არსებობს რომ ამან შეიძლება პროცესს ხელი შეუშალოს და ერთგვარად არ იყოს იმ სწორი ფორმით ორგანიზებული ეს პროცესი. თუ პრეზიდენტი ხედავს რომ ეს შეიძლება ლეგიტიმაციის თემა დადგეს. მიუხედავად იმისა რომ სამართლებრივად არ დგება. ამ რისკს თუ ხედავს, რატო მიდის ამ ნაბიჯზე და რატო აფუჭებს ძალებს? რატო მიდის? სწორედ ეს მაინტერესებს. თქვენი პოზიცია, მოსაზრება როგორია? უნდა ვკითხოთ პრეზიდენტს
tu apuceți საკუთარი poziție, tu apuceți საქართველოს პრეზიდენტი, ვთქვათ, ხელს უშლის კონკრეტულ პროცესს, როგორ ფიქრობთ? Ან ხომ არ მოგისმენიათ, რაც განმარტება მინიშნება? Ან თქვენი შეფასება როგორია? Ჩვენ მოვისმენთ ის განმარტება, რაც ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გითხრა, რომ აპრიორი ქართული ოცნება აპირებს ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება, მაშინ როდესაც ჩვენი პრინციპული პოზიცია იყო და ეს ღიად ამის ღიად გაჟღერება მოხდა, რომ ყველა ძირითად საპარლამენტო და არასაპარლამენტო პოლიტიკურ ძალებს ვთხოვთ, რომ მაქსიმალურად ჩაერთვნენ ექსპერტებს, კონსტიტუციონალისტებს, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. Ვენეციის კომისია იქნება აქვე, რა თქმა უნდა, მჭიდრო თანამშრომლობაში. Maximalul ვცდილობ, რომ ჩართოთ და მივიდეთ კონსენსუსამდე, რომ ქვეყანას ჰქონდეს კარგი კონსტიტუცია. Ამ ვითარებაში პრეზიდენტი პირიქით, ჩემი აზრით, უნდა მაქსიმალურად იყოს აი დამაბალანსირებელი, თუკი რაღაც თემა დადგება. Მე ვხედავ პრეზიდენტს, რომელმაც პასუხისგებლობა თავი არის და ამ შემთხვევაში გვერდზე გაიწია და ამით მეტი ნიშა დაიტოვა კრიტიკისთვის. Მაშინ როდესაც მისი ჩართულობა რა თქმა უნდა პროცესისთვის გაცილებით პოზიტივის მომტანი იქნებოდა. Da, მისი გვერდზე გაწევა ის რომ ოპოზიციური ძალა იყოს და ამ შემთხვევაში პროტესტი გამო პრეზიდენტი ასე თქვა ბოიკოტს უცხადებდეს ასეთ მნიშვნელოვან საქმეს, უბრალოდ ჩემთვის გაუგებარია, გულწრფელად გეუბნებით, ამას ვამბობ, არა რაღაცა იმისთვის რომ მე პრეზიდენტს ვაკრიტიკებ და არის ხვალ შეიძლება ბერმა მითხრას, რომ აი სესიაშვილი პრეზიდენტის ინსტიტუტის დისკრედიტაციას ცდილობს. პირიქით პრეზიდენტის ინსტიტუტის დისკრედიტაცია ასეთი ნაბიჯი, როცა პრეზიდენტი ასეთ ყველაზე მნიშვნელოვან პოლიტიკურ პროცესში არიღებს მონაწილეობას და ეს ჩვენ ვინ არ გამაგებინეთ? Იქნებ ეს ჩვენ უშლის ხელს ამ ძალიან მნიშვნელოვან პროცესში მონაწილეობაზე უარისკო გადაწყვეტილების მიღებას, ცოტა გრძელი გამომივიდა. Ანუ ფიქრობთ, რომ შესაძლოა პრეზიდენტის გადაწყვეტილებებზე ვინმე ახდენდეს გავლენას სხვა პირი? Მე ბევრჯერ მოვისმინე, უკვე შეჩეული ვარ, რომ ტერმინი არის ჩვენ და არა საქართველოს პრეზიდენტი. Ამას გადაეჩვიეთ ჩვენ ბატონებო, პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლებს მიმართავთ, გადაეჩვიეთ ჩვენ. Ირაკლი სესიაშვილის რჩევა პრეზიდენტის ადმინისტრაციას, ვნახოთ როგორ მიიღებენ ისინი ეს რჩევას და რეკომენდაციას. Მე შემიძლია გამოვიყენო. Ჩვენ ვართ პოლიტიკოსები. Მე როცა ვიძახი, ჩვენ შეიძლება მოვიაზრებდე ქართულ ოცნებას, უმრავლესობას, ამის უფლება მაქვს. Პრეზიდენტის ადმინისტრაციის პოზიციაც მოვიცდით. Რიგითი ჩინოვნიკი მელაპარაკებოდეს ჩვენი. ბატონო ირაკლი, პარლამენტის ნდობის ჯგუფის შემადგენლობასთან დაკავშირებით უნდა კითხოთ. Უკვე ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობიდან ეს იქნება კანდიდატი იქნება ირაკლი აბესაძე, ირმა ინაშვილი იქნება პატრიოტთა ალიანსიდან. Რაც შეეხება ქართულ ოცნებას, რა შეგიძლიათ გითხრათ, ვინ იქნებიან კანდიდატი? Ისრაელი პირველ რიგში ქართული ოცნება დიდი ასე თქვა შემადგენლობით არის წარმოდგენილი პარლამენტში, თუ კი თქვა მაგალითად პატრიოტთა ალიანს უფრო მოქნილი არის, 6 ადამიანი არის და 6 ადამიანში გადაწყვეტილების მიღება გაცილებით მოკლევადაშია შესაძლებელი. იგივე შეიძლება ითქვას ნაციონალურ მოძრაობაზე. ქართული ოცნება შემადგენლობით 117 არის, 116 და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცავთ იმ ეთიკის სტანდარტებს, რაც არის კოლეგებთან ერთად მსჯელობა იმაზე, თუ ვინ უნდა იქნას დასახელებული. ჩვენ პრინციპებზე თანხმდებით, ეს არის მაღალი პოლიტიკური პასუხისგებლობა, ეს არის კვალიფიციურობა, იმდენად რამდენადაც სპეციფიკურ თემებს ვეხებით, ეს არის საიდუმლო შესყიდვები, ეს არის სპეციალური პროგრამების ანალიზი და ამაზე კონტროლი. ამიტომ ამ ხრი პრინციპებზე ჩამოყალიბებული ვართ. დანარჩენს უმრავლესობის შეხვედრაზე ჩამოყალიბდებით, არანაირი პრობლემა არ გვექნება. მადლობა ღმერთს, გულწრფელად გეუბნებით, რომ საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის მქონე პროფესიონალები არიან პარლამენტში, მათ შორის თავდაცვის უსაფრთხოების, უშიშროების საკითხებში, ამიტომ არჩევანი დიდი გვაქვს და გავაკეთებთ მარტივად. არ გვეუბნებით. კანდიდატების ვინაა? Მე მარტივად ვიცავ იმ ეთიკის ნორმებს, რაც არის, რომ უმრავლესობაში უნდა ვიმსჯელოთ. კარგი. ვის დაუჭერს მხარს ქართული ოცნება? Იყო საუბარი ემზარკვეციანთან დაკავშირებით და თქვენი პოზიცია მაშინ და მოწოდება, თუ შეიძლება ასე ეთქვას, გვახსოვს, რომ მხარი დაეჭირათ აბესაძისთვის, ირაკლი აბესაძისთვის. მოდი, როგორ რა პოზიცია გექნებათ ირმა ინაშვილთან დაკავშირებით? მაგრამ მე თუ მექნება ჩემი პოზიცია შინაგანად, მე არც ისე არ დაუჭერ მხარს, ზოგადად. Მაგრამ აქ არის პრინციპი. პარლამენტში არის თანამდებობები, რომლებიც კვოტით ეკუთვნით უმცირესობას ან ოპოზიციას, ეს მათია და ამ შემთხვევაში მე მხარს უჭერ არა რომელიმე პოლიტიკურ ძალას ან მათ წარმომადგენელს, მე მხარს უჭერ დემოკრატიულ პრინციპს. მათია, მათ ეკუთვნით. ამჯერად ვინ მიიღებს? მაგალითად ვიცე-სპიკერი არის, ერთ-ერთი ვიცე-სპიკერი,
ორივე ვიცესპიკერი არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი. ეს მათ ეკუთვნის. Მე თუ არჩევანის საშუალებას მომცემ, შეიძლება არც ერთისთვის მხარი არ დამეჭირა. Მით უმეტეს ნაციონალური მოძრაობისთვის. Ამიტომ ამ შემთხვევაში თავდაცვის უშრობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის კვოტა არის უმცირესობისთვის ან ოპოზიციისთვის. შესაბამისად მათ უნდა განესაზღვრათ, ვინ რომელ კომიტეტში დაიკავებდა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის პოსტს. კვოტები განაწილდა იმ თანაფარდობით, როგორც არიან წარმოდგენილი პარლამენტში, 27 წევრი ყავს ნაციონალურ მოძრაობას, 6 წევრი ყავს შესაბამისად 12 ადგილი ეკუთვნის ნაციონალურ მოძრაობას, 3 ადგილი ეკუთვნის პატრიოტთა ალიანსს. ეს 3 ადგილი აითვისა პატრიოტთა ალიანსმა, შესაბამისად თავდაცვის უშრობის კომიტეტში დარჩა 1 ოპოზიციისთვის განკუთვნილი 1 თანამდებობა მოადგილის და ის ეკუთვნის ნაციონალურ მოძრაობას. ჩემი სიმპათიის თუ ანტიპათიის მიუხედავად და კიდევ ერთხელ ხალხს გაუსვავ, რომ საზოგადოებას კარგად ესმოდეს, რომ თუ ასე ვთქვათ, იმ მიდგომაზეა, რომ ჩემი ძალაუფლება გამოვიყენოთ და დემოკრატიული პრინციპები დავარღვიოთ, საერთოდ არ დაუჭერდი ხარს. მაგრამ ეს მათ ეკუთვნით და ეს მათ უნდა მიიღოთ მარტივად რომ. რა შეიძლება ნდობის ჯგუფს? ნდობის ჯგუფის შემთხვევაში თქვენ გახსოვთ, ბაკა, წლების წინ, როცა ნაციონალური მოძრაობა უმრავლესობაში იყო, კანონის მიხედვით დობის ჯგუფის წევრებს კენჭი ეყრებოდა და მაშინ დავით გამყრელიძეს მხარი არ დაუჭირეს. და შესაბამისად დობის ჯგუფში ოპოზიციას თავისი წარმომადგენელი არ ყავდა, რაც აბსოლუტურად მიუღებელია. იმიტომ რომ ამ დობის წევრობა რას ნიშნავს, რომ მე პარლამენტის უმრავლესობა ან უმცირესობის წარმომადგენლობა დობას მიცხადებს. მათ უკან არის ამომრჩეველი, რომელმაც დობა გამოუცხადა გარკვეულ პოლიტიკურ ძალას. ისინი თავიანთ წარმომადგენელს აძლევენ ამ დობას და საბოლოო ჯამში მივდივართ იმ 1-2 ადამიანთან, რომლებიც საიდუმლო განსაკუთრებული საიდუმლო მქონე ინფორმაციას თან წვდომა აქვთ. ამიტომ ამ ვითარებაში მე ჩემი ინიციატივით 2013 წელს განხორციელდა ცვლილება კანონში დობის ჯგუფის შესახებ და პარლამენტი აღარ უყურის კენჭს კანდიდატურებს. ყველა სუბიექტი წარადგენს თავის კანდიდატურას, შემდეგ გადიან ისინი პროცედურას, რაც არის სტანდარტული პროცედურა მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში კანონმდებლობით განსაზღვრული პროცედურა, რაც გულისხმობს, რომ დადგინდეს მათი სანდოობა და საიმედოობა საიდუმლო ინფორმაციაზე დაშვებასთან დაკავშირებით, მას შემდეგ რაც გაივლიან ამ შემოწმებას, დგება უკვე ცნობად იღებს პარლამენტი. ძალიან ცოტა დრო დარჩა ირმა ინაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, უნდა კითხოთ, ის მზად არის, რომ შეამოწმოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა, თუმცა ამავდროულად მოითხოვს ნაციონალური მოძრაობის წევრების შემოწმებას. ირაკლი აბესიძე და გიორგი გიგაბოკერია დაასახელა მან, რომ შემოწმდეს, თუ რა კავშირი აქვს და აქ თუ არა მათ კავშირი რუსეთის სპეცსამსახურებთან. თქვენი შეფასება მაინტერესებს, ან რამდენად იზიარებთ მის პოზიციას? ირმას ალბათ ეგონა, ალბათ უნდა ვივარაუდო, რომ მისი შემოწმების საკითხი რაღაცა პიროვნულად მიზანმიმართული იყო. არა, ეს კანონის მოთხოვნა, მეც უნდა შემამოწმონ და ყველა ის კანდიდატი, ვინც წარდგენილი იქნება დობის ჯგუფში. ასე რომ ეს არის სტანდარტი და ალბათ ქალბატონ ირმას ეგონა, რომ მაინც და მაინც მარტო ის უნდა შევამოწმოთ. არა, ყველა მოწმება, ეს არის სტანდარტი და არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და ეს საქართველოში არის კანონმდებლობით დადგენილი. ამ პროცედურებს გავივლით ყველა, ეს ჩვეულებრივი სტანდარტია. შესაბამისად, აქ ქალბატონ ირმას განცხადება უბრალოდ არის მისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მესიჯი და არა ის, რომ უშუალოდ მასზე ვრცელდება მხოლოდ ეს შემოწმება. ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, ეს არის მომავალი წლის ბიუჯეტი, რომელიც პარლამენტმა ამგვარად უნდა დაამტკიცოს. ოპოზიციის პოზიცია ასეთი არის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით, მათ აქვთ შენიშვნები, ამბობენ, რომ სუს ეზრდება შრომის ანაზღაურების ფონდი, რაც შეეხება თავდაცვის სამინისტროს ჯარის ხელფასები ცირდება. რამდენად შესაბამება რეალობას ეს ინფორმაცია და გაქვთ თუ არა ასეთ პირობებში გეკნებოდა თუ არა და გაქვთ თუ არა შენიშვნები? Ну самцохорот сицруя оппозиции апеллиреба ам темазе, потому что СУС კი არა ეზრდება, უბრალოდ მაში, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გამოეყო, იმ პროცესში ბიუჯეტი ფორმირებული იყო. შესაბამისად, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გარკვეულ თანამშრომლების დაფინანსება ხდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან.
Arsebuli rîțcovnobis mihedvit, da estanha ara dabrundeba biujetchi aramet pirikit. Gadava im mukhshi, romlitats mohteba jaris modernizatsia, infrastrukturis gamamarta da ase shemde. Aravitari khelbasebi armtsirdeba da tavistava tsghadia, vins amaze apelirebs, ubralot unda ro politikurat nervebi moushalos chven jaris kasebs da ofitserebs, sats ar gamouat. Gasagebia, zalyan didi madloba rom dagvitmet dro 20:30 sheketqobs Iraklis Sesiashvili pasukhobda reklama reklamis shemdeg Ninutsa Kakhniauris saavtoro reportaji 15 tslis suramel tsqebs dagvelodit. 20:30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება რამდენიმე დღის წინ 15 წლის მწყემსის წერილი გავრცელდა, რომლის მიხედვითაც რაგული გიგაშვილი თავის ბაბუს ცახალწლო ცორველების ასრულებას თხოვს. პატარა ბიჭი ძაღლი და ტელეფონი იმისთვის ჭირდება, რომ ნახირში წასულმა საჭიროების შემთხვევაში მგელს წინააღმდეგობა გაუწიოს. სურამელი მწყემსის ამბავი ნახეთ ნინუცა კახნიაურის, ჯაბა ჩიტიძის და თამარ აქიაშვილის საავტორო რეპორტაჟი. გამარჯობა თავის ბაბა. Მე ვარ რაგული გიგაშვილი, ვარ ღარიბი. ცხოვრობ სოფელში, წემსა მძროხებს და მინდა ჰასკის ლეკვი, რომ მომეხმაროს. Და მობილური ტელეფონი, ძროხები რომ დამეკარგება და საძებნად წავალ, სახლში რომ დავრეკო, მივიდნენ თუ არაო. Და მგელმა რომ არ შემიჭამოს, ვარ სკოლის მოსწავლე. წერილის ავტორი 15 წლის მწყემსია, სოფელ ცოცხნარიდან. Თოვლის პაპასთვის წერილი არასდროს მიუწერია. Წელს პირველად ცადა და ამბობს, რომ დღემდე ასე არაფერი უნატრია. ოცნებები ხდება მთავარი ამის გჯეროდეს, მე მჯერავს. Ალბათ შემასახში თოვლის ბაბუს იშვიათად ჯერავთ, მაგრამ მე მჯერავს, რომ ჩემ თოვლის ბაბუ არსებობს და ჩემს წელს ნახავს და სულის ამისრულებს. ნახირში 10 წლიდან დადის. გზაზე მგელი ხშირად შეხვედრია და შეშინებულ პატარა მწყემს ჩაბარებული პირუტყვიც არაერთხელ დაუკარგავს. Telefonul meu dar o să aș fi rugat mori cu să conelii o dame care vrea rugat dau recorot cu la garuri de să aș mă uita tu ar. Da tăgli meu dar mi-ți spui rova că mi-ți am bărbim câte bia da ro tău ide mamar tu ar cu da ro ara pe maru așim jam. Etrel tău ide da să conelii sute de da gami romi de odi marto da iți cum gel mag mui. Sumar tău i cau iar tăgli am cu da da telefonul am cu da da mă uiti să aș. Îmi gămez care te-am ceas să conelii da. Sărșii zilusmoviti. Am eu țăran șurs cu auda zilusmovagini sărș. Ახლა საქმე ცოტა აქვს. საქმეც და შემოსავალიც გაზაფხულზე მატულობს. ცოცხნარში რაგული ცნობილი მწყემსია. Საკუთარ სოფელში პირუტყვს ყველა მას აბარებს. მიდივარ ხოლმე გაზაფხულზე. Şuidis nașevarze, modiuar şuidsaate sâși. Mere da mere o etitus mere, upro ecus nașevarze mîndis da, ești chris nașevarze modis să coneli. Da, drăși mădreuven trut metalas. Ro ojaș tau echmaro, da şe movitano ojaș iraz. Xan da xan marto otmuzdati tali dur xan da paus. Mart da. Dedi cu adevărat cei de varo, ruartai cargos, n-a petit și uarșe vitez, dar s-a zimnit ruar. A
მეგრე ნახირში მხოლოდ შაბათ-კვირას დადიოდა. სკოლა სამის გამო არასდროს აცდენდა. თუმცა ბოლო 7 თვეა ყოველდღიურად უწევს. მას შემდეგ რაც მამამ ფილტვის ოპერაცია გაიკეთა და მუშაობას ვეღარ ახერხებს, ოჯახზე პასუხისმგებლობა 15 წლის რაგული მაიღო. 15 ლარი დღეურად რომ მიხდიან მომაკ სახში мама ჩემს დაემართა რაღაც რომ სამატყოფოში იწვა 1 თვე. Da, mă vicavi, o jachis de ritadi marcinari. E chlat să găsesc o zilie amușa, o bata, mă mac cu cine tăuza gheboli, o jachis arcina. Socialurat da uțuieli, o jachis adres samaslar stahmare basi gheblda. Tumca bolo urițelia și uțuites. Socialurat stahmare ba rocunda, ufroșe gawati oro, tot aragata suvegadit. Da, ახლა მოგვიხსნეს და ახლა 10 ლარი დაგვინიშნეს მე და ჩემდას. სკოლა სახლიდან 4 კილომეტრის მოშორებით არის. ზამთარში დიცთოვლობის დროს გზა ხშირად იკეტება. თუმცა მიზეზი რომ რაგულის 9 კლასის შემდეგ სკოლაში აღარ უვლია მხოლოდ ეს არ არის. დავდივარ და წვალობ და შემოვიტან ოჯახში და მაგიტო ვერ ვახერხებ სკოლაში სიარულს. თუმცა ძალიან მინდა რომ ვიარო და ვისწავლო. Stavlis garașe, ადამიანი ვერ აფის ვერ გააკეთებს. Ცდილობს თავისუფალ დროს სახლში იმეცადინოს. მეათე კლასის ყველა სახელმძღვანელო შეიძინა. Არ უნდა რომ თანაკლასელებს ჩამორჩეს. Სანამ სკოლაში დავდიოდი, სულ კარგი მოსწავლე ვიყავი და მე მიყვარს მათემატიკა და მათემატიკაში კარგი ნიშნები მყავდა. Სწავლის გაგრძელებას ისევ აპირებს. Ოღონდ მას შემდეგ რაც мама საბოლოოდ გამოჯანმრთელდება და ოჯახის ერთადერთი მარჩენალი აღარ იქნება. Мама ჩემი თუ კიდე შეძლებს მუშაობას, ჯერ არ ამგონია, იმიტომ რომ ჯერ ცუდად არის ისევ და არ შეუძლია მუშაობა თუ შეძლო ისევ მუშაობა, მე მოუკრებ ნახეში სიარულს და მივხედან სწავლას. Გარდა ნახირში სიარულისა, რაგული ცდილობს დამატებითი შემოსავალი მოიპოვოს. Მის სოფელში სიმინდი და ლობიო მოდის. გაზაფხულიდან მეზობლების ყანაში იწყებს მუშაობას. Როცა სეზონია, ჩემს თანასოფლელებს ვეხმარები ხუნათესვაში, მერე თოხნაში, აღებაში, დაბინავებაში და ამაში გარკვეულ გასამჯეროს მიხდი. Როცა ამის დრო მჩება, ნაჯახის ტარებს ლი ჩემთვისაც და ჩემი თანასოფლელებისთვის და ამ ნაჯახებს მე ვიყენებ შეშისთვის. შეშა რომ დავჭეხო და სახლში მივიტან. ცხოველების მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს. გვიყობა რომ ყველაზე კარგად მისი მათესმით. Რამდენიმე თვის წინ ძაღლიც ჰყავდა რომელიც აჩუქეს, თუმცა მალევე უკან წაიყვანეს. Machukes, ძაღლი ლაიკა, ყავდა ერთი კვირა, მერე აღმოჩნდა რომ დედაოების ყოფილა. Და ერთი თვე ყოლიათ გაშვებული დედაოებს. Და მერე მოვიდნენ მოვაკითხეს რომ დაგვეკარგაო და რაღაცა წაიყვანეს. ჩემი ხელით ვაბანავებდი, ჩემი ხელით ვაჭმევდი, ჩემთან ერთად ეძინა და ძალიან მიყვარდა და წაიყვანეს და წამართვის და ძალიან განეცადა. ხუთმეტი წლის მწყემსი ახალი წლის მოსვლას წელს განსაკუთრებულად ელოდება. სჯერა რომ მისი სურვილები აუცილებლად დასრულდება. ეყოლება ძაღლი, რომელიც ყოველთვის მის გვერდით იქნება და დაიცავს. ეკნება ტელეფონი და დაკარგული პირუტყვის მოძებნა გაუადვილდება. მინდა რომ ჩემ სეზონში რაღაცით საახალწლო განწყობა შევქმნა. Სხვა ბავშვებისგან განსხვავებით რაგულის არც ნაძვისხი აქვს და არც სათამაშოები. Თუმცა აქვს საახალწლო განწყობა და მოლოდინი, რომ მისი ოცნებებიც ასრულდება. Ასეთი იყო 12 დეკემბრის 20:30 ყოველდღე 24 საათის განმავლობაში. Დღეს ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20:30-ის გვერდზე 20:30 წერტილი ნიუს და MyVideoGZ-ზე, ასევე 20:30-ის ოფიციალურ გვერდზე. Მე მაგაცინცაძე ვარ, ხვალამდე გემსუბრებით დროებით.